16 სექტემბერს პარიზში მაიოლის მუზეუმში დავით კაკაბაძის გამოფენა გაიხსნება. მხატვრის 40-მდე ნამუშევარი საფრანგეთში 5 თვის განმავლობაში დარჩება. წარმოდგენილი იქნება კაკაბაძის კონსტრუქციულ დეკორატიული კოლაჟები, სხვადასხვა პერიოდის გრაფიკა, ზეთისა და აკვარელის ნამუშევრები. რეტროსპექტივა კულტურის სამინისტროსა და კომპანია სილქნეტის ერთობლივი პროექტია. მნიშვნელობა ძალიან დიდია ამ პროექტის, დავით კაკაბაძის გამოფენა გაიხსნება 16 მაიოლის მუზეუმში 5 თვის განმავლობაში. ეკრანებს საშუალება მუზეუმის სტუმრებს რომ გაეცნონ ქართველი მხატვრის ნამუშევრებს და შემოქმედებას. სილქნეტი არის ამ პროექტის ერთ-ერთი მხარდაჭერი. ეს პროექტი ხორციელდება კულტურის სამინისტროსთან და დავით კაკაბაძეების ოჯახთან ერთად. დიდ მადლობას უხდით ყველას, ვინც საშუალება მოგცა, რომ მონაწილეობა მიგვეღო, რადგან ჩვენთვის დიდი პატივია ასეთი დიდი ღონისძიების მხარდაჭერა.